როცა გასართობა და სიამონების მისაღებად გამოდიხარ, დაახალი და დაშინებული სიარულეზე ბოლოა რაც გვინდა და გაწყობს. მაგრამ სამწუხარო თბილისში და მის შემოგარენშიც ლამაზი და გადაწყვეტილებული გზებით ფაქტია რომ განევჟებულიც არ ვარ, ძალიან სწრაფად მინდა შეგახსენოთ ახარჯოს სულ რამოდენიმე წამი და მოაწერეთ ხელი პეტიციას რომ ორბობლიან ტრანსპორტი დასაშვები გახდეს ბასლეინებზე, ამით ძალიან კარგ საქმეს გავუკეთებთ როგორც საკუთარ თავს, ასევე თბილისის საგზაო მოძრაობას. Da, scuze, șoareci, am asistat Gavrilei inițiativei și să hai brom gzebis. Morecua s-a pierdut filișii, dar a rătăcit ma unda, cum s-a zgâdat de bomarda, cum n-a da. Aba cam oicei de ramdinat gai cu azri. Istoria rătăcit ma unda ora. Vigați evitat cine an, vigați rusca uchardat. Unda ide să vedeți tuara gzebi. Ce mi-a zrit 80% că e mt cuva tuara este cine s-a arcevno an, cine s-a arcevno, cine s-a arcevno usnaur period. Oela cu ni azri guac, sta oela cu ni azri și gai marjos. Ფაქტია რომ მარტო თუ იმის იმედა და არ უნდა ვიყოთ და ვერც ვიქნებით და რა თქმა უნდა რომ გზები უნდა ირეცხებოდეს და მე თუ მკითხავთ აქამდეც უნდა გარეცხილიყო და ეს ძალიან ძალიან ეტყობა ზებრა გადასასვლელებს ასფალტზე დატანილ უკვე გაშავებულ და გაუბედურებულ საგზაო მანიშნებლებს და ბევრ სხვა რამეს ასფალტი უნდა ირეცხებოდეს თუნდაც იმიტომ რომ ზედ არ იყოს წლების განმავლობაში ზედ დალექილი ზეთი ავტომობილებიდან გამოჟონილი და 1000 საპოხი მასალა სითხე და ნაგავი არა მარტო ეს სატვირთო მანქანებს ძალიან ხშირად ხედავთ და აქვთ ხოლმე სამშენებლო მასალა, ხრეში, სილა, ცემენტი, არ ვიცი, 1000 ნაგავი. ყველა გზის განაპირას, ჩემს ვიდეოებშიც კი და ნუ ცოცხლად ხომ უმეტეს უფრო კარგად ამჩნევთ და დაინახავთ თუ დააგვირდებით. კარგად მოჩანს ხოლმე აი ეს ხლამი და ნაგავი. რადგან მოტო ორბორბალზე დგას საბურავის ასფალტთან მოჭიდების ზედაპირი მოსახვევისას იცვლება, ანუ ხან ერთი მხარე ედება საბურავს, ხან მეორე. ესეც რომ არ იყოს აი ეს ნაგავი, წვეთები, მტვერი, ზეთი ძალიან დიდ რისკს წარმოადგენს მოტოსთვის 4 ბორბლისგან განსხვავებით. აი ხა ვინც ფიქრობთ რომ ნელაი არის მაო და არაფერი არ მოგივათო. სამწუხაროდ უნდა დაგეთანხმოთ, მართლა ეგრეა. Ну, ნაწილობრივ მაინც შეუძლებელია გაგამტყუნოთ, თუმცა აი ეგ არის უბედურება ზუსტადაც რომ ხშირად ამ ქალაქში ნელა არ ნიშნავს უსაფრთხოს და ძალიან ბევრი ნელა მომხდარი ავარიის ვიდეო შემიძლია გაჩვენოს თუ დაგაინტერესებთ. როცა სიამონების მისაღებად გამოდიხარ, დამფრთხალი და დაშინებული სიარული მართლა ყველაზე ბოლოა რაც გაწყობს და გინდა. უამრავი ვიდეო არის ინტერნეტში სადაც გვასწავლიან და გვირჩევენ რომელი მხარე უნდა შევარჩიოთ უსაფრთხოდ გადაადგილებისთვის, მაგრამ ალბათ ყველანი ხვდებით რომ თითოეული ქვეყანა, თითოეული ქალაქი და თითოეული ქუჩაც კი მათი გზებით, რა ვიცი, ადგილ ლოკალური კულტურით, ბევრი სხვა მიზეზის გამო შეგნებით ერთმანეთის რადიკალურად განსხვავებულია და აი ეს ყველაფერი რასაც ინტერნეტში უყურებთ ვერანაირად ვერ გადმოითარგმნება ჩვენს თბილისურ რეალობაზე. აი მაგალითად ავტომობილის ზუსტად უკან სიმეტრიულად დგომა ბევრს იმიტომ არ მოწონს რომ უცებრო დაგვიმუხრუჭო სტრაფად აცილებისთვის ძალიან ცოტა შანსს გიტოვებსო. არის ესეთი მოსაზრება და ვერ გაამტყუნებ, არის ბან ლოგიკა. საბურავების ზოლზე სიარული იმიტომ არ მოწონთ, რომ მე ავტომობილებს გონიათ, რომ ისინიც დაეტევიანო და მე აი აქეთან ხრიდანაც და იქითან ხრიდანაც გვერდებიდან იწყებენ მოდგომას და შემოკვეხებასო. ზუსტად შუაში, ანუ ავტომობილების შორის გადაადგილება, ანუ ზოლზე ლეინ სპლიტინგია და არ შეიძლებაო. მოკლედ, აი ესე მივედით იქამდე, რომ თუ მოусმენ და დაუჯერებ ყველას ერთად და თუ ამ ლოგიკით სწორად და უსაფრთხოდ გინდა რომ იარო, შენ ჭკუაში საერთოდ მოტოთი არც უნდა გამოხვიდე გარეთ. საშინლად ვიცინი. მე გეტყვით, მე როგორ წარმოვიდგენია ეს ყველაფერი და დასაწყისში ვიტყვი რომ ეს არანაირი კარგი გარანტია უსაფრთხოების და აზრჩევა არა, უბრალოდ ჩემს აზრს ვიტყვი მე მჯერა იმისი რომ სანამ აი ამ 1000-ნაირ ვიდეოს უყურებ და ყველაფერში ერკვევი, კი ვთქვი რომ რაღაცები დაიმახსოვრო და გაიაზრო, მაგრამ აი საქმე-საქმეზე რომ მიდგება და უცებრო დაგჭირდება გადაწყვეტილების მიღება, ფიზიკურად არ გაქვს დრო იმ ნანახი და მოსმენილის გასააზრებლად, გადაწყვეტილების იქიდან მისაღებად და რეალურად რამეში გამოსაყენებლად აი ინფორმაციის. ყველაფერი რაც სხვადასხვა ზოლში მოძრაობა ზე თქვი ახნის წინ თავის მხრივ მართალია და რა ვიცი ვერ გაამტყუნებ ყველას აქვს თავისი რაღაც ლოგიკური ჯაჭვი რაც რითიც ახსნი რომ მართლა შეიძლება ეგრე იყოს. რეალობა ის არის რომ ნებისმიერი ზოლიდან და გზის ნებისმიერი წერტილიდან მოგიწევს გამოძრომა და აი ეხაც კადრში დარწმუნებული ვარო ხედავთ და ნამდვილად არ ვეწინააღმდეგ იმ აზრს რომ აი განსაკუთრებით კალაგარეთ იგრძნობა ხოლმე რომ ბორბლები მანქანის ბორბლები აქეთ იკითხრიან ამ ტვერს და ნაგავს და ეგეთი კალაპოტები აი ძალიან ბევრგან შეგხვდებათ. მარა ძალიან დიდი ტყუილი იქნება რო გითხრათ რომ შეგნებულად რომელიმე ზოლში დავდივარ მეთქი, იმიტომ რომ საერთოდ ვერ ვაქცევ მაგას ყურადღებას ან მანქანის ზუსტად უკან მდგავარ მეთქი ან რაღაც რამე კონკრეტულს ვაკეთებ მეთქი. და მაყურებელსაც მინდა სხვათაშორის ვკითხო თქვენ სად მიგაჩნიათ და როგორ მიგაჩნიათ ყველაზე სწორად და უსაფრთხოს თქვენი გამოცდილებიდან მოძრაობა. ან ყველაზე ხშირად თქვენ რა ადგილს იკავებთ ხოლმე გზისას თუ საერთოდ ფიქრობთ ამაზე, იმიტომ რომ მე არ ამგონია რომ ვინმე ამაზე ესე შეგნებულად წინასწარ ფიქრობს. და მე რეინგ დადის ყველა დადის ყველგან და ეს გარდაუვალია. ერთადერთი რაც ნამდვილად მომგებიანია რომ არ ქნათ და არის წინასწარ გათვალისწინებას ნამდვილად შესაძლებელი არის ეს არის
ავტომობილთან ძალიან ახლოს, მით უმეტეს დიდი სიჩქარით უკან მიყოლა, რადგან თუ წაგიტორმუს და თუცებ, აი ძალიან დიდი შანსი არის, რომ ფიზიკურად ვერ მოასწროთ გააზრება, საერთოდ რა ხდება, რას არ უნდა გამოსწილი და სტაჟიანი ძღოლი იყოთ. Ბევრი იტყვის, რომ აი გვერდს მოული წინასწარ მეცოდინება, რომ ისეთი კუთხით დაუდგე და რაღაც ზღაპრები და ჯონივიკები. ძალიან უაზრობა არის ავტომობილის მძღოლისთვის ასევე ბრმა წერტილებში მიყოლა, მაგალითად როგორც აი ახლა ვარ ამ მანქანასთან. ეს არ არის კაი მაგალითი. ეს ალბათ ძალიან კაი თემა, რომელიმე ეპიზოდში დასატესტ და თქვა მანქანიდან უკან მიყოლი მოტო, რამდენად ჩანს ან არ ჩანს და რატომ. ყველას ჰქონია შემთხვევა და დარწმუნებული ვარ, დღემდე გაქვთ ხოლმე ასეთი სიტუაციები, როცა კინა გამიმტრევით. ყოველდღიურობაა ჩვენს ცხოვრებაში. სიამოვნებით მოვისვენთ თქვენს აზრს, რამდენად ხშირია ხოლმე თქვენს ცხოვრებაში ეგეთი სიტუაცია და როგორ ფიქრობთ, ძირითადად ვისიბრალია ხოლმე მსგავსი ინციდენტები, ოღონდ გულწრფელები ვიყოთ ყველანი ძალიან ვთქოთ. და მოტოსთან ურთიერთობის დაწყებიდან რამდენ ხანში გაქრა ეგეთი ხშირი სიტუაციები თუ დღემდე გაქვთ. თუ დღემდე გაქვთ რაღაცას არასწორად ჯობით ან თქვენ ან მე. ასევე აუცილებლად გამოიწერეთ არხი, რომ ყოველდღიური ვიდეოები არ გამოტოვოთ, რადგან ამარხზე ყოველდღიურად იტვირთება ერთი ახალი ეპიზოდი. ეს ყოველდღიური მოტოვოლოგია, რაც საქართველოში მგონი პირველად ხდება, პირველი მოვლენაა. უკვე თვეზე მეტი გავიდა და არ ვიცი როგორ მაგრამ ამ ტემპს მაინც ისევე ვინარჩუნებ. ერთი ცალი კლიკით და კომენტარის დატოვებით მაძლევთ სიგნალს, რომ კიდე დიდხანს გავაგრძელო ასე, მით უმეტეს თუ სიამონებას ღებულობთ ყოველდღიური ატვირთვებით, არ დაიზარდა არხის გამოწერა, ახ რატომ მოვედი არ ვიცი. და რა თქმა უნდა შვენიერი იქნება თუ ორბორბლიან ტრანსპორტ ვიხილავთ ბასლეინებში, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს ძალიან კარგად გაჭირთავს და მოაწესრიგებს საგზავო მოძრაობას კიდევ უფრო მეტად. თუ ეთანხმებით ამაზს მოაწერეთ ხელი პეტიციას, თუ არ ეთანხმებით ჩემი ხათრით ნურაპერს ნუ მოაწერთ ხელს, იმიტომ რომ მინდა რომ ვინც ხელს მოაწერს გააზრებული ქონდეს რისთვის არის ეგ. აი ამ ნაგავზე საუბრობდი, ზუსტად ძალიან კარგად ხედავთ როგორი არის გზიზედაპირი აქ და აი აქ. იმედია ყველას გადასარევი დღე ჰქონდათ. შევხვდებით ძალიან მალე ხვალვე ისევ ამ არხზე. დროებით. Uita, și-ți dacă la dama uiți, da, droiți!